ჩვენ ყავს დღეს ხელისუფლება, რომელიც ჰეზბოლას და ჰამას ემეგობრება. ყველა ნორმალური ქვეყანა, რომელმაც დაინახა თუ რა მოხდა საქართველოში ბოლო წლების განმავლობაში, განსაკუთრებით ბოლო ერთი წლის განმავლობაში, დაწყებული რუსული კანონით დამთავრებული ამარჩევნები, ყველამ შეიკავა თავი ჩვენთან ურთიერთობის. ყველა კარგად დაფიქრდეს, რას ნიშნავს ეს. ეს ნიშნავს იზოლაციას, ეს ნიშნავს ჩვენი საუკუნებრივი დამოუკიდებლობისთვის და თავისუფლებისთვის ბრძოლაში მეგობრების მხარდაჭერის შეჩერებას, რასაც ნაწილობრივ ამათ მიაღწიეს უკვე. ეს ნიშნავს იზოლაციას ცივილური სამყაროსგან და ეს ნიშნავს ისეთი საბოლოოდ, ისეთი მართველობის ჩამოყალიბებას, სადაც იქნება რამოდენიმე არჩევანი. პროგრესული ხალხი დატოვებს ქვეყანას, როგორც უკვე დატოვა მილიონმა ადამიანმა ბოლო 10 წლის განმავლობაში ჩვენი ქვეყანა. ზოგი დანებდება, ზოგი დაიჭერენ და ზოგი იტყვის, რომ დავქნა, ვერ დატოვებ სამშობლოს და ისევ ამათ მოემსახუროს. ეს არის ძალიან არა ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე, ეს არის მომავალი, რომელიც იძინა ივანეშვილმა დაწერა საქართველოს. თბილისელებო, მომისმინეთ, ჩვენ არჩევნები საკალპებით და მიუხედავად მოვიდეთ თბილისში. ეს არის დიდი რაღაცა. ისეთ რატოა დიდი რაღაცა? იმიტომ რომ თბილისმა გადაწყვიტა, რომ ეს მთავრობა მათ არ ჭირდება. არა, მარნეულმა, ბორნისმა გადაწყვიტა, რომ მათ ეს მთავრობა ჭირდება. კიდევ ვიმეორებ, არანაირი კნინობითი არ არის მარნეულში ან ბორნისში. კნინობითი არის ის, როგორ აცხოვრებენ რეგიონებში ქართული ოცნების ჩინოვნიკები ჩვენ თანამოქალაქეებს. ამიტომ თბილისი უნდა გამოფხიზდეს, თბილისი უნდა გამოვიდეს და პასუხი გასცეს ამ სიყალბეს. ჩვენ ამარჩევნებს ანსელებულები საქართველოში აუცილებლად დაინიშნება ახალი არჩევნები. ეხლა მინდა გითხრათ, შემეხმიანო ამერიკის არჩევნები. პირველ რიგში მინდა მიულოცო პრეზიდენტ ტრამპს არჩევნები. ეს არის ამერიკის ხალხის ნების გამოხატულება და ეს არის მათი არჩევნები და მიულოცო. რაგვე შევახსენეთ, რომ ბიძინა ივანიშვილის სწავრობა იყო, რომელმაც როცა ანაკლია გააჩერეს, აის კომპანია, რომელიც ტრამპის უახლოეს მეგობარს, მის ეკონომიკური საბჭოს თავმჯდომარეს, აკეთებდა ინვესტიციას ჩვენ კომპანიაში, ის გააგდეს ამ ქვეყნიდან. მე გავახსენებ, რომ პომპეო სახელმწიფო მდივანი, ტრამპის სახელმწიფო მდივანი იყო, რომელმაც თქვა, რომ ჩინეთი და რუსეთი არ არიან ჩვენი მეგობრები. სასწრაფოდ დაამთავრეთ ანაკლია. არა მეგობრებო, თქვენ ნახავთ, როგორი პოლიტიკა იქნება. პოლიტიკა იქნება ზუსტად ისეთი, როგორიც იყო ამერიკელი ხალხის ხარდაჭერა საქართველოს მიმართ. ადმინისტრაციები იცვლებიან, პრეზიდენტები იცვლებიან, მაგრამ ხარდაჭერა და მეგობრობა არასდროს არ შეუჩერებიათ. ამიტომ, ერთად, ჩვენთან ბრძოლა არის ჩვენთვის დიდი პატივი. ყველანაირი სამცხე გადადეთ გვერდზე, როცა ვართ ერთად, ვერაფერს ვერ მოგვერევიან. ეს გამარჯობა იქნება ქართველი ხალხი.